Compania Inca Romelic Rionis Heobashi Namahuan Hesis Ashenebas Apirebs Masobrivi Protestis Miuhedavat Dreidan Sa Informatsio Kampaniis Datsqebas Anonseben. Radgan Mati Tkmit Proekts Problemebis Soret Arasrulma Informatsiam Sheukhna. Chveni Korrespondenti Keti Nadibaidze Mushaobs Am Temaze Man Moismina Kompaniashi Gaketebuli Ganzkhadebebi. Gismet Keti. Salut, როგორც აღნიშნეთ, compania Inca იწყებს დღეიდან ოფიციალურად საინფორმაციო კამპანიას, აანონსებენ რომ შეხვდებიან სხვადასხვა საზოგადოებრივ ჯგუფებს იმისთვის რომ მიაწოდონ ინფორმაცია ნამახვან ჰესის საკმაოდ ხმაურიან პროექტთან დაკავშირებით, მათ შორის მაგიდასთან იწვევენ დისკუსიისთვის პროტესტის მონაწილეებსაც. საინტერესო არის ის რომ დღეს ენკას ხელმძღვანელობამ ირაციონალური უწოდა ამ პროტესტს, რომელიც ნამახვან ჰესის პროექტის ირგვლივ რახანია უკვე გრძელდება და არ ერიდებიან იმაზე ლაპარაკს, რომ ჰესის მოწინააღმდეგებს შორის არიან მართული ჯგუფები, თუმცა მეტ დეტალზე ლაპარაკი თუ ვინ არიან ეს ჯგუფები და რა ინტერესს ატარებენ ისინი, კომპანიის ხელმძღვანელობამ თავი შეიკავა მეტი კონკრეტიკისგან. ენკაში ამბობენ, რომ არ განეხილავენ პროექტის გაჩერებას, რაც მათთვის ნიშნავს იმას, რომ ერთადერთ გზად იმისა, რომ ეს ხმაური ჩაცხრეს პროექტის ირგვლივ, თუ კი ეს შესაძლებელია, ისინი ხედავენ საინფორმაციო კამპანიის ჩატარებას. Არ გამოურიცხავ და მეტიც. Ნათლად ხედავთ, რომ რიგი ძალები და ადამიანები სურათის დამახინჯებას და ადამიანების გზნობებით მანიპულირებას ცდილობენ. Აბსოლუტურად შეგნებულად და ძალიან კონკრეტული მიზნებით. Სამწუხაროდ, დღეს პროექტის საწინააღმდეგოდ პროტესტმა იმდენად ირაციონალური ფორმა მიიღო, რომ საქმიანი მსჯელობის და კითხვებზე ნორმალურ რეჟიმში წყნარად პასუხისგაცემის სივრცე პრაქტიკულად აღარ დატოვა. Უცხოური ვალუტის მოდინების კუთხით საქართველოში მინდა გითხრათ, რომ ეს იქნება უდიდესი პროექტი დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში. Ჩვენ იმედს ვიტოვებთ, რომ ენკა გააგრძელებს საქმიანობას და წარმატებით დასრულდება ნამახვან ჰესის პროექტი. Ჩვენ და სამწუხაროდ, როგორც მერებმაც არაერთხელ აღნიშნა, ძალიან ბევრი დეზინფორმაცია გავრცელდა პროექტთან მიმართებაში და ძალიან ბევრი მითი გავრცელდა. შესაბამისად, თქვენ ხედავთ, რომ საჯაროდ რადონის პროტესტზე წავიდა ეს ყველაფერი, აქედან გამომდინარე კომპანია სურვილი აქვს და აი ამ კამპანიის თავიდან დაწყებას სწორედ ამას ემსახურება, რომ ადამიანებამდე, ვისაც ნამდვილად აღელვებთ პროექტის განხორციელების, ესე ვთქვათ, კანონიერება და უსაფრთხოება, აი ამ კატეგორიამდე მივიდეს სწორი ინფორმაცია. Ჩვენ ხედავთ ისეთ ნაწილს, რომლისთვისაც თვლით, რომ აღნიშნულ არგუმენტებს, ესე ვთქვათ, მნიშვნელობა არ აქვს. ცალსახაა, რომ აი ამ ყველაფერი და აი ამ მასშტაბების უკან დგანან სავარაუდოდ ჯგუფები, რომელთაც სხვა მიზნები, ესე ვთქვათ, აქვთ მოტივაციაც. Საინტერესოა, რა შედეგი ექნება ამჯერად კომპანია ენკას მიერ დაწყებულ საინფორმაციო კამპანიას, რადგან მე მაყურებელს შევახსენებ, რომ მთავრობის მიერ დაწყებულმა შეხვედრებმა და საინფორმაციო დისკუსიებმა აქციის მონაწილეებთან შეიძლება ითქვას, რომ არსებითად ვერაფერი შეცვალა, უფრო მეტიც პროტესტის მონაწილეები დღემდე განაწყენებულები არიან ეკონომიკის მინისტრზე, რომლის გადადგომასაც მოითხოვენ პრემიერისგან. რაც შეეხება ეხლა არსებულ ვითარებას, რიონის ხეობაში პროექტის მოსამზადებელი სამუშაოები გრძელდება და ამის პარალელურად გრძელდება პროტესტი საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში და თვის ბოლოს დაანონსებული არის დედაქალაქში მასშტაბური აქცია. Მადლობა, ქეთი. კომპანია ენკაში გაკეთებული განცხადება გაგვაცნო ქეთი ნადიბაიძემ.